Ortaterjelashi dedisim qolobis bralebit 26 წლის მამაკაცია დაკავებული მეზობლების ინფორმაციით მას საკუთარ დედასთან კონფლიქტი ჰქონდა აღდგომამდეური დღით ადრე კი ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მშობლის თავში ბლაგვის აღარ ჩარტყა. ეს დედაჩემი ეს ბავშვებთან ეს მამაკაცი დედის მკვლელობაში ეჭვმიტანილის ძმა, რომლის ჩაწერაც დღეს მხოლოდ ქრონიკამ შეძლო. ახალგაზრდა ყვება, რომ 37 წლის მამაკაცმა დედას თავის არეში ბლაგვის აგნით მრავლობითი ჭრილობები მიაყენა, ცხედარი კი ჯერ სახლში, შემდეგ კი საღორეში გადამალა. აქ აღარ ჩამოვდიოდი და არ იმიტომ რომ ვერ ვეწყობოდით ერთმანეთს. ვერანაირად ვერ ვეწყობოდით მე და ეგ. საღორეში ყავდა მაგრამ ხეც დამარხული. მკვლელობა გაუპატიურება და სოფლის მოსახლეობასთან დაპირისპირება. ახალგაზრდა ყვება, რომ დედის საზარელ მკვლელობამდე ეჭვმიტანილი ამ ბრალდებებისთვის საპატიმროში სამჯერ იმყოფებოდა. ქალი მოკლაგენ მეზობლის, მერე მეორედ გაუპატიურებაზე ეგდო, მერე მესამედ მეზობლებს დაერია ქანეისტები. ახლა დედა მოკლა, მერე მთელ სოფელს მოკლავდა ეს ამბავი რო არ გე. სამჯერ ნასამართლები იყო და ისე რამდენი უბედურება აქ ნაკეთები კიდე ღმერთმა იცის. სოფელ ეწერში დღეს სიმშვიდეა, თუმცა ზუსტად 6 დღის წინ მომხდარ საზარელ მკვლელობას მეზობლები იხსენებენ. ამბობენ, რომ დედაშვილს კონფლიქტი ჰქონდა, რის გამოც ქალბატონი ნათესავებთან ხშირად რჩებოდა. სახლში აღდგომამდე რამდენიმე დღით ადრე დაბრუნდა. ეს დედაც ძალიან კარგი ქალი იყო, განათლებული, კულტურული და რა ვიცი და ეს ბავშვი რატომ შეიქნა ასეთი და რატომ იყო ესეთი ნამდვილად არ ვიცი. შედარი იყო, მეგონი ორი დღის მამას თვითონაც არ ამბობს, მაგას ვინ გეიგებს, იმიტომ რომ არ იზახოდა რომ დედაჩემი წევიდა სახლიდან. როგორც ასეთი რომ ზუსტად რა დროს ყავს ყვარი, რო ის ყავს ყვარი, თუ რა არის, ამის შესახებ არავინ არაფერი არ იცის. 37 წლის ეჭვმიტანილის სამჯერ ნასამართლეობაზე ქრონიკასთან სატელეფონო საუბრისას თერჯოლის მუნიციპალიტეტის გამგებელიც საუბრობს. მალხაზ გურგენიძე ყვება, რომ ბოლოს მას 7 წელი მიუსაჯეს, თუმცა მამაკაცმა საპატიმრო საყოველთაო ამნისტიის შედეგად დატოვა. ის რომ პატიმარი ამნისტირებულია, არადასტურებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. როგორც ამბობენ, იყო ამნისტირებული. ყველა ამინისტრია შეეხა. მკვლელობა მოხდა რა წინახურ შაბათს, აგრესიული იყო დედის მიმართ, დედა სკოლის პედაგოგი იყო და ემალებოდა ხოლმე ძალიან ხშირად. როცა მკვლელობა მოხდა, ის რაღაც თავში კამისაგან ჩაუდგინა და საღორეში ყავდა სამი დღე და შემდეგ მეზობლის ისე რომ შეიძლება ცუდად იყოსო და ნახეთო. 37 წლის მამაკაცი ჩადენილ დანაშაულს აღიარებს დედის მკვლელობაში ეჭვმიტანილი აღდგომის დღესასწაულამდე ერთი დღით ადრე დააკავეს. ამ დროისთვის გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით მიმდინარეობს.